სამი აპრილიდან რუსთაველის ქუჩაზე საავტომობილო მოძრაობა შეიზღუდება. ფეხით სავალი ბილიკების რეაბილიტაციის პარალელურად ქუჩაზე მუშაობას იწყებს წყალმომარაგების კომპანია, რომელიც მაგისტრალურ თუჯის მილებს დაამონტაჟებს. პარალელურად მოხდება გზის სავალი ნაწილის მოწყობა. გზის სრული რეაბილიტაცია რუსთაველის ხიდიდან კიდვიძის ძეგლამდე მოხდება. რუსთაველის ქუჩის რეაბილიტაციისთვის რეგიონული განვითარების ფონდმა 3.700.000 ლარი გამოყო. სამუშაოებს შეპესე ორიენტირი ახორციელებს. გზის საფარის რეაბილიტაცია აგვისტოს ბოლომდე დასრულდება. თუ მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები რუსთაველის გამზირის საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგების მიზნით, ამ ეტაპზე ჩვენ არ დმკეტავთ მოძრაობას მასიურად, მხოლოდ იმ მონაკვეთზე, სადაც წყალმარაგების კომპანია, სადაც საწარმოებელი მაგისტრალური მილების მოწყობის სამუშაოები პრესის სახლიდან გამარჯვების მოედნამდე მონაკვეთის დაკეტვა მოხდება გარკვეული დროით. რის შემდეგაც უკვე ზაფხულის დასაწყისში პიკეტურად ჩვენს მოახდენთ მოძრაობის შეზღუდვას და გზისაფარის აღდგენა დაიწყება.